გამარჯობა, ამ ვიდეოში გასწავლეთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ადაპტირება UCOS სკრიპტებს დლეზე. ანუ UCOS სკრიპტი ნახეთ მაგალითად რამე პლეიერის მოგვეწონა და არ მიდის დლეზე. როგორ უნდა გავაკეთოთ ამ სკრიპტს ადაპტირება. ავიღოთ რამე ნებისმიერი UCOS player სკრიპტი, მაგალითად ეს იყოს. და უწერი აქ if other 5 and if tag რაღაცები. მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში ეს კოდი თუ ეწერა, ეს 25. აი ამის მაგივრად, აი აქედან აქ მოვნიშნოთ და ჩაუწეროთ. ეს ჩაუწეროთ, მაგრამ x for given double player. ანუ რა თქმა უნდა თუ დამატებითი ველი player სახელზე გვაქვს შექმნილი. შემდეგ დაბლაც მოვნიშნოთ SNDF კოდი და ჩაუწეროთ ეს. ოღონდ აი აქ ჩაუწეროთ ცერახაზე. აი ეს. ეხლა გავწიოთ ცოტა გვერდზე და ვნახოთ 25 კიდე სადმე წერია თუ არა. აი ამ დოლარის ნიშნად მოვნიშნოთ და ჩაუწეროთ ესეთი კოდი x value tablatire player ესეთი კიდე თუ წერია სადმე მოძებნოთ ერთი აღწერია. ამის შემდეგ ამას ჩავუძოთ საიტზე, full story-ში, დასასრული ადგილას და იმუშავებს ჩვეულებრივად.